Tu parul იგზავნილები le bim soplios. Să zic că doi bai uerei este amput nebili. Să cartul să gare o să cumita ministrii scopili. Moad glin Nicolas Vașa care zice guer teba pe da pe reterci. Să vom ușide obișnă. Baton Nicolas Marlup tromonatile od gadat semaș. Camar Jovan Marlup motoristis. Baton Nicolas Dreis Ruset mașcara arom soplios. Să ce în arom mas să aux nișnolovani. Să am credro zala da amasta nertat mas chausa. Să cum au zlieri partneri aziași cineti sahit. Pirolat cinurma șenait ma cinurma armiam. Caiar Dreis titel moidanze da. Cinurma Tot m-am mirat, asta e aglom și monat, leuba se va stopoși. Rogor Piclop, ramdenat, realuri, da, ramdenat, șorșeid, leuba, audes, ruset, cinuri, urtirtoba. Imimartul e bitrom, da, sau luri alianse, sapirzone, ce e, dacă mă sau lecim, mirat, ruset, cinetis alianse. Ruset, cinetis, strategiul alianse, are realuri, mimacnia, e că, holot, cinetis, pridan, garcul, tacticul, suleb, zeșeid, leuba, ce mi-a zis, la paraki. Მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვს დიდი სურვილი აქვს იმისა, რომ დასავლეთთან კეთრად ურთიერთობის კეთრად გამწვავების ფონზე წარმოაჩინოს ან რეალურად შექმნას სტრატეგიული სამხედრო პოლიტიკური თანამშრომლობა და ალიანსი ისეთ მნიშვნელოვან სახელმწიფოსთან, როგორიც არის ჩინეთი. ჩინეთს ძალიან მდორე და საკმაოდ მშვიდი საგარეო პოლიტიკა აქვს, მას როგორც ხშირად ამბობენ, არც დარეჩქარება და მკვეთრ ავანტურისტულ ნაბიჯებს და დღეს რუსეთთან სამხედრო პოლიტიკური ალიანსი ნებისმიერი ქვეყნისთვის, მათ შორის ჩინეთისთვის, მხოლოდ ავანტურისტული ნაბიჯი შეიძლება იყოს, ის არ გადადგამს. Უბრალოდ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ამ გვარი, ესე იგი, ჟესტების დემონსტრირებით ის გარკვეულ წილას თავის მაზანდას წევს დასავლეთთან ურთიერთობაში. Ამას ალბათ ლაზათიანად გამოიყენებს, მაგრამ თვითონ წყნარი ოკეანის აზიის რეგიონში ჩინეთ-რუსეთის ინტერესები იმდენად საკმაოდ ანტაგონისტურია, რომ ამ ფაქტორის და იქიდან გამომდინარე, რომ რეალური მართლა ღრმა ეკონომიკური და სხვა ტიპის თანამშრომლობა და პარტნიორობა ჩინეთს გააჩნია დასავლეთთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან, ასეთი ანტიდასავლური კავშირი ჩინეთისა რუსეთთან უნდა გამოვრიცხოთ. Შეიძლება თუ არა იგივე თქმა ინდოეთზე, დღეს ინდოეთის პირველი პირიც იყო წითელ მოედანზე წარმოდგენილი, ინდოეთში 10 მილიარდზე მეტი არის მათი მოსახლეობა და მნიშვნელოვანი არის მათი სამხედრო ძალა. Პრინციპში შეიძლება, ჩვენ და ვიცოდეთ, რომ ეს ქვეყნები რუსეთთან ერთად გაერთიანებული არიან ამ რეგიონულ პოლიტიკურ ორგანიზაციაში BRICS-ში, სადაც გარკვეულ კონსოლიდაციას ახდენენ თავისი ინტერესების და anglo-saxonul, ასე იგი, გავლენას გარკვეულწილად ეწინააღმდეგებიან, მაგრამ ეს არ არის ის მასშტაბი, რომ ამ ქვეყნებმა ისეთ სამხედრო პოლიტიკურ და ეკონომიკურ გიგანტებთან, როგორიც არის პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი, ღრმა ანტაგონიზმში გადავიდნენ რუსეთთან თანამშრომლობის გზით. Შეიძლება იგივე ფიქრობენ დასავლეთშიც, თუმცა რაში რა გათვლა შეიძლება კონდეს მაშინ პუტინს. თქვენთვის დღეს რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის მიერ გაკეთებული ყველაზე მნიშვნელოვანი განაცხადი რა არის? რა ცდილობს რომ პუტინმა უთხრას მსოფლიოს? Იცით, განსაკუთრებით მკვეთრი განცხადებები მას დღევანდელ გამოსვლაში აღლუმზე არ გაუკეთებია. Მისი ასე ვთქვათ, სულისკვეთება, მისი გამოსვლის და მესიჯები იყო იმაზე, რომ კაცობრიობამ სწორი გაკვეთილები უნდა გამოიტანონ მეორე მსოფლიო ომიდან, ჰიტლერის აგრესიული პოლიტიკის შედეგებიდან და რომ, ნუ მან გააკრიტიკა ეს ერთ პოლუსიანი სამყაროს შექმნის ცდელობები. აღნიშნა, რომ ამის საფრთხე დღესაც არის ევროპაში. Ხო, მაგრამ და თქვა, რომ ჩვენ ყველამ უნდა, ესე იგი, გადავდგათ ნაბიჯები იმისათვის, რომ მიღწეულ იქნეს თანაბარი უსაფრთხოება ყველასათვის, გარანტირებული მშვიდობა და ასე შემდეგ. საერთოდ აგრესიული ქვეყნებისთვის და რეჟიმებისთვის აგრესიული პოლიტიკის თანხლება ასეთი ფსევდომშვიდობიანი მესიჯებით და განცხადებებით ძალიან, ასე იგი, დამახასიათებელი და ტრადიციულია. Თქვენ თუ გადახედავთ თუნდაც ადოლფ ჰიტლერის განცხადებებს 30-იანი წლების შუაში, 30-იანი წლების ბოლოში და ასე შემდეგ, ის თავის აგრესიულ ქმედებებს, ასე ვთქვათ, ყოველთვის ახორციელებდა აი ზუსტად დაახლოებით ასეთი ტიპის
მშვიდობიანი რიტორიკით და განცხადებებით. ბატონ ნიკოლოზ, თქვენი შეფასება მაინტერესებს. საბჭოთა კავშირში განსაკუთრებით 60-იანი წლების შემდეგ საკმაოდ აქტუალური იყო მეორე მსოფლიო ომის თემა. მთელი თითქმის სრულად კინემატოგრაფია იყო პროპაგანდისტულად მიმართული ხოლმე ამზე. გარკვეული ჩავარდნა იყო რუსეთში ამ მიმართულებით და დღეს უკვე დაიწყო კვლავ მეორე მსოფლიო ომის თემის წინაპლანზე წამოწევა ისევე როგორც სტალინის, ისევე როგორც ბერიისა და სხვა პირველი პირებისა, რომლებიც იყვნენ საბჭოთა კავშირში. რაში შეიძლება ჭირდებოდეს პუტინს, რომ დაუბრუნდეს ამ 70 წლის წინანდელ ისტორიას და იგი კვლავ პოპულარული გახადოს რუსეთში? ეს არ არის შემთხვევითი, რა თქმა უნდა, და შეიძლება გადამეტებულად მოგეჩვენოთ, მაგრამ აი მე დაუკავშირებდი ამას წლეღან კადრებში ნაჩვენები გორის მიტინგის მესიჯებს, სადაც აი სწორედ ამ ომის სიმბოლიკის თანხლებით და ამ თემის აღზევების თანხლებით ადამიანები საუბრობდნენ იმაზე, რომ ეხლა ახალ კავშირში უნდა გავწევრიანდეთ და ასე შემდეგ. დღეს ეს ომის თემა ხელახლა არის ძალიან ძლიერად და ხელოვნურად აჟიტირებული და ის გამოიყენება რუსეთის რეჟიმის მიერ იმისთვის, რომ გამაერთიანებელი იდეოლოგიური ბაზა შექმნას ეგრეთ წოდებული რუსული სამყაროსთვის და იმ ახალი ინტეგრაციული პროექტებისთვის, რომლითაც პრაქტიკულად ტოტალიტარული ახალი ძალადობრივი იმპერიის შექმნა არის შენიღბული და ომი მათი აზრით არის ის თემა, რომელიც აერთიანებს პოზიტიური მესიჯით, თუმცა რამდენად პოზიტიურია ეს კიდე საკითხავია, თუ ჩვენ ამ ომის დეტალებს ღრმად ჩავწვდებით, იმისთვის, რომ ხელახალ კავშირში გააერთიანოს ის ხალხები, ვინც ამ, ესე იგი, ომში იყო ჩართული. ბატონ ნიკოლოზ, ესეთი ხრიკები ჩვენ ისტორიის მანძილზე თუ გადავალთ, სერიოზული ყურადღება უნდა მიაქციოთ, ეს არ არის უცხინარი თემა, ეს არის სწორედ მეზობელი სახელმწიფოების სუვერენიტეტის მოსპობისათვის განკუთვნილი იარაღი. ბატონ ნიკოლოზ, ჩვენ თუ ისტორიას გადავავლებთ თვალს, ჩვენ თუ ისტორიას თვალს გადავავლებთ, ესეთი შემთხვევები, როდესაც რუსეთი მობილიზებას უკეთებს საკუთარ ძალებს და ეს საჩვენებლად გამოაქვს, ხდება მაშინ, როდესაც რუსეთს სულად აქვს საქმე, ან საბჭოთა კავშირის შემთხვევებში იყო ესე და ამას სათავისოდ იყენებენ. რამდენად შეგვიძლია ეხლა ვივარაუდოთ და აი ამ მოვლენებიდან გამომდინარე დავასკვნოთ, რომ რუსეთს შიგნით იგივე ეკონომიურად ამ სანქციებიდან გამომდინარე, იგივე პოლიტიკურადაც უკვე სულად აქვს საქმე პუტინის კრემლს? ყოველთვის ასეთი ტიპის აქციები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანწილად მიმართულია შიდა, ასე ვთქვათ, მომხმარებელზე. დღეს, რა თქმა უნდა, ამ სირთულეების ფონზე, რომელშიც იმყოფება რუსეთი თავისივე, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად, ის სერიოზული პოლიტიკური იზოლაცია, რომელშიც ის მოყვა სანქციები და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ მან გამხნევოს საკუთარი მოსახლეობა, ის ყველა ნაირ ასეთი ტიპის პროპაგანდისტულ ხერხს იყენებს. რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით მეორე მსოფლიო ომის დასასრულის 70 წლის თავი მშვენიერი საბაბია და პუტინმა ეს მაქსიმალურად გამოიყენა. თუმცა ამავე დროს მან საგარეო გზავნილიც გააკეთა იმ თვალსაზრისით, რომ შეეცადა დაენახებინა მსოფლიოსთვის, რომ რუსეთის სამხედრო მანქანა ცოცხალია, ის ახალ, ესე იგი, პროდუქტებზე მუშაობს, მიმდინარეობს მოდერნიზაცია და რუსეთი სამხედრო თვალსაზრისით მნიშვნელოვნად ანგარიშ გასაწევი ძალა არის. როგორ ფიქრობთ, ბატონ ნიკოლოზ, რამდენად შედის პუტინის გეგმებში და მის მიზნებში იმისთვის, რომ საგარეო თუ საშინაო გზავნილებისთვის მან აუცილებლად უკრაინის აღმოსავლეთში არსებული მძიმე მდგომარეობის გახანგრძლივება გამოიყენოს, ის კონფლიქტის გახანგრძლივება რამდენად ჭირდება პუტინს? კონფლიქტის გახანგრძლივება მას ჭირდება იმისთვის, პირველ რიგში, რომ არ შედგეს უკრაინის სახელმწიფო, როგორც ჯანსაღი ევროპული ტიპის სახელმწიფო და მისი ინტეგრაცია ევროპაში. ამისთვის პუტინი და საერთოდ რუსეთი ყოველთვის შეეცდება, რომ დაძაბულობა, ომი და ასე ვთქვათ, პრობლემები ყოველთვის იყოს იქ და ამ ქვეყანაში. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება იმ დესტრუქციული პოლიტიკისა და ომისა, რომელსაც რუსეთი აწარმოებს უკრაინის აღმოსავლეთში. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ნიკოლოზ. თემა მეორე მსოფლიო ომის თემა და საკმაოდ საინტერესოა, თუმცა ჩვენი ეთერი ცოტა შეზღუდული არის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ნიკოლოზ ვაშაკიძე, საზოგადოება ივერის დამფუძნებელი.